საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო გარემო და ქვეყნის შიდა პოლიტიკური ვითარება ეს იყო თბილისი მარიოტში გამართული შეხვედრის მთავარი თემა. საქართველოში მყოფ ამერიკელ კონგრესმენებს დღეს ქართული ოპოზიციონერების შეხვდნენ დელეგაციის წევრებმა ახალი მემარჯვენეების და ქრისტიან-დემოკრატების ლიდერებთან, ქართული ოცნების და ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებთან სხვა საკითხებთან ერთად ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებასა და რეგიონულ უსაფრთხოებაზე ისაუბრეს. ჩვენ ერთმანეთს გავაცანით საკუთარი თავი, განსხვავებები, როგორც ხელისუფლებასთან, ასევე სხვა ოპოზიციურ ჯგუფებს შორის და ვისაუბრეთ იმ მთავარ საჭიროებებზე, რაც აქვს ქართველ ხალხს. ეს არის უსაფრთხოება, ეს არის თავდაცვის უნარიანობის ამაღლება, პერსპექტივის ჩაყრა იმისათვის, საფუძვლის ჩაყრა იმისათვის, რომ ქვეყანა გაერთიანდეს მომავალში. თემები შეეხო იმას, თუ ერთის მხრივ რა პოლიტიკური სხვაობა, განსხვავება ამ პარტიებს შორის, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, ოპოზიციურ პარტიებს შორის და ამავე დროს ის თუ რა შემშლელი პირობები არსებობს დღეს იმისთვის, რომ საქართველოს ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. მე მგონი ძალიან საყურადღებოა ის, რომ თუ რა ინტერესით ეკიდება დღეს ამერიკის კონგრესი ამ არჩევნებს და ეს არის გარანტია იმისა, რომ საქართველოში ნამდვილად თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდება. საუბარი საარჩევნო გარემოს დაობაზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მედიის პრობლემები და მათი მხრიდან იყოს სრულიად ადეკვატურად დანახული ვითარება, რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები მოიტანს იმ ცვლილებებს ამ ქვეყანაში, რაც აუცილებელია და რაც ბოლომდე მიიყვანს 2003 წელს გაცხადებულ მიზნებს. კონგრესმენებს ძირითადად აინტერესებდათ დემოკრატიული ინსტიტუტების მდგომარეობა საქართველოში და ზოგადად არასამთავრობო სექტორის პოზიცია თუ რა მდგომარეობაშია და რა გამოწვევების წინაშე არსებობს დღეს საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტები. ჩვენ ვისაუბრეთ პარლამენტზე, მედიაში არსებულ პრობლემებზე, სასამართლოში არსებულ პრობლემებზე და ზოგადად საარჩევნო გარემოზე. მოგვიანებით ამერიკელ კონგრესმენებს პარლამენტის თავმჯდომარე უმრავლესობის წევრებთან ერთად შეხვდა ამერიკის ელჩის რეზიდენციაში თითქმის 2 საათიან დაახლოებულ შეხვედრას NDA-სა და საპარლამენტო უმცირესობის წევრებიც დაესწრნენ. როგორც შეხვედრის შემდეგ დავით ბაქრაძემ განაცხადა, კონგრესმენები საქართველოს მიმართ პოზიტიურად არიან განწყობილი და მხარს უჭერენ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესს. შეერთებული შტატების მხარდაჭერას და თანადგომას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის. ტრადიციულად შეერთებული შტატების პოლიტიკაში ყოველთვის ძალიან დიდ როლს ასრულებდა კონგრესი და კონგრესის პოზიცია და ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მისასალმებელია, რომ კონგრესმენები დღესაც ამ შეხვედრაზეც და ყველა სხვა შეხვედრაზეც ძალიან პოზიტიურად არიან განწყობილი საქართველოს მიმართ. ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა, როგორც ქვეყნის სუვერენიტეტის, ასევე დემოკრატიული პროცესების, იმიტომ რომ როგორც ჩანს ჩვენს ქვეყანაში ერთის მხრივ დემოკრატია არის გარკვეული სტაბილურობისა და მშვიდობის გარანტი უნდა გახდეს ამ ქვეყანაში და ამის მთავარი ინდიკატორი იქნება ალბათ არჩევნები და მეორე მხრივ ის საგარეო საფრთხეები და იმ საგარეო საფრთხეების უნდა დაინახო ძალიან კარგად, რომ ჩვენ მარტო არა ვართ